ორ შაბათს 19 საათზე რადიო ფორტუნა განახლებული ფორმატით წარმოგიდგენთ გადაცემას წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად მოისმინეთ ბიზნესმენების წარმატების ისტორია ენდეთ ცნობილი მარკეტოლოგების და პიარის სპეციალისტების გამოცდილებას მიიღეთ რეკომენდაცია ადამიანებისგან რომლებიც თვითონ ქმნიან წარმატების ფორმულას ყოველ ორ შაბათს 19 საათზე განახლებული ფორმატით წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად ზუსტად 19:07 წუთი შესრულდა საქართველოში მორგი წარმატება რადიო ფორტუნას ორ შაბათის საღამოს ეთერში ცხადია ღირებულებები და სტრატეგია განვითარებისთვის საინტერესო დიალოგისთვის სტუმართან ერთად ვემზადებით რომლის ვინაობას ტრადიციულად მონაცემები გვაცნობს ცხადია გვანცა ლაღიძე ეს წარმატების ფორმულა მონაცემები დაამთავრა თბილისის ფიზიკა-მათემატიკის სკოლა 1983 წელს შეირიცხა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში თბილისის მეოთხე კლინიკური საავადმყოფო ზოგადი ქირურგიის რეზიდენტურის დასრულების შემდეგ მუშაობდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონის კლინიკებში ხოლო 1999 წლიდან მუშაობა დაიწყო თმის გადანერგვის ცენტრში თალიზი ყავს მეუღლე და სამი შვილი წარმატების ფორმულას დღევანდელ გადაცემაში სხვადასხვა საერთაშორისო ასოციაციის და ორგანიზაციის წევრი ქმნის ქართველი ქირურგი თმის ტრანსპლანტოლოგი მედიცინის დოქტორი თმის აღდგენითი ქირურგიის საერთაშორისო საზოგადოების წევრი, კლინიკა თალიზის დირექტორი და მთავარი ქირურგი აკაკი წილოსანი გადაცემის სტუმარია. წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად. მაშა, ასე უღრმესი მადლობა ბატონო აკაკი პირველ რიგში მობრძანებისთვის გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში წარმომიდგენია რამდენად გადატვირთულია თქვენი სამუშაო გრაფიკი ეთერს გარეთაც საუბრობდით ამაზე. ცხადია, უღრმესი მადლობა სწორედ რადიო ფორტუნას სტუდიაში მოსვლისთვის და იმედი მაქვს რომ ჩვენი თანამშრომლობა კიდევ უფრო მეტად გაღრმავდება და გაგრძელდება საეთერო სივრცეში. რიგით მადლობა, მოგესალმებით საღამშედობისა. მედიცინის მიმართ ლტოლვა და საქართველოში იმ დროს ჯერ კიდევ აუცილებლად უნდა ვთქვა ეს აუთვისებელი სფეროს ლიდერად ქცევა. სწორედ იმ პერიოდში 1999 წელი ვახსენი ახლახას თმის ტრანსპლანტოლოგია როგორი იყო დამკვიდრების პირველი ნაბიჯები შეიძლება ასე დავარქვათ და კონკრეტული მიმართულებების აღქმა საზოგადოებაში იმ დროს. ადვილი არ იყო. გავიხსენოთ როგორი იყო 90-იანი წლები. გვახსოვს კარგად? და 90-იანი წლების ბოლო რა თმის გადანერგვა, ხო? დამკვიდრების პირველი ნაბიჯები რატომ მე და რატომ თმის გადანერგვა ძალიან მარტივი მიზეზის გამო იმიტომ რომ როდესაც მე შემისულა 19 წელი დამიწყო ინტენსიური თმის ცვენა რა ძალიან ხშირია განსაკუთრებით ქართულ მამაკაცებში და არამარტო ქართულ მამაკაცებში ეს ხვათ მეუღლე და მივედი სრულ გამელოტებამდე მოღვაწეობდი როგორც თქვით ზოგადი ქირურგი გახდეთ საკანდიდატო საავტორო დისერტაცია დავისვი ზოგად ქირურგიაში მყავდა მეუღლე სამი შვილი მაგრამ ეს პრობლემა მაინც მაწუხებ თმები თმე თქვა გულახდეთ ესე სკოლაში ყველა ისეთი სიტიური საკითხია ნამდვილად სკოლაში რა ხდებოდა ისეთ სკოლაში ესეთი თმები მქონდა რომ ვერ ვარცხნილი და ალბათ აი ეს იყო მიზეზი ეს კი არა ალბათ კი არა ეს იყო მთავარი მიზეზი იმიტომ რომ რატომაც დავინტერესდი თმის გადანერგვით ეს ყო ახალი დარგი მაშინ 90-იან წლებში 90-იანი წლების დასაწყისში ბუმი იყო თმის გადანერგვის ამერიკაში და კანადაში. და რა თქმა უნდა მაშინდელი თმის ტრანსპლანტოლოგია, აი როგორც მაშინ ვაკეთებდით, ძალიან არასრულ ყოფილიო. ჰქონდა ბევრი გართულებები, ძალიან მტკივნეული იყო. გადანერგვის მასშტაბები იყო ცუდი, შედეგები იყო არაბუნებრივი. ბევრი სიძნელი იყო. პლუს საზოგადოებაში უნდობლობა და ცოტა ისე აგდებითი დამოკიდებულება თმის გადანერგვა რაღაც პარიგის დარებასთან ასოცირდებოდა და რაღაც. საქართველოში იყო ასეთი, ხო, საუბარი. საქართველოში იყო ასეთი, დიახ, მაგრამ თუმცა დღეს შეიცვალა ვითარება. დიამეტრალურად, დიამეტრალურად. შეგვიძლია თუ არა თამამად ვთქვათ, რომ მედიცინის ეს სფერო საქართველოში ძლიერია დღეს და რამდენად სტუმრობს უცხოელი პაციენტი, ბატონო კაკი, ეს არის საინტერესო პროცედურისთვის. საქართველოში თმის გადანერგვა მე რომ მეკითხებიან ჩვენი უცხოელი კოლეგები ძალიან ბევრი მოგზაურა რა არის საქართველოში აი რას ვით გამოირჩევა საქართველო ხო რას აწარმოებთ ხა არაფერს ღვინოს კარგი წყალია ბუნება და კარგი თმის გადანერგვა უბრალოდ თმის გადანერგვაში ნამდვილად ლიდერობთ აი როგორც იყო ქალთა საჭადრაგო სკოლაში ლიდერობდით დღეს ნამდვილად ჩვენი კლინიკის გარდა გაიხსნა სხვა კლინიკებიც და სკოლა თმის გადანერგვის რომლის თავშიც ორი ჩვენი კლინიკა იყო თალიზი იყო დღეს უძლიერესია მე თამამად შემილია და სრულიად
დამსახურებად ამოედოს რა თქმა უნდა სიამაღით, დღეს უძლიერესი სკოლაა თმისგან. პაციენტები ჩამოდიან მსოფლიოს ყველა ქვეყნიდან და ეს ყველაფერი დაიწყო 2003-4 წელს პირველი ნაკადი იყო სამხრეთ კორეიდან. სამხრეთ კორეა როგორ განვითარებული ქვეყანაა ჩვენ მსმენელს ცერმა კარგად იცის, მაგრამ ძალიან განვითარებულია სწორედ ესთეტიკური მედიცინის. მე ჩვენ კოლეგებს ვეუბნები, პლასტიკურ ქირურგებს მეზობელი ქვეყნებიდან ან სხვა შორულთან, რომ აი ჩვენ ძალიან დიდი ნაკადი გვყავდა სამხრეთ კორეიდან, ეს არის 2005-6-7 წლები. მათ არ შეერათ, იმიტომ რომ ესთეტიკური მედიცინაში მართლაც სამხრეთ კორეა ლიდერია. რატომ? იმიტომ რომ ჩვენი ხარისხი და მასშტაბი ჩვენი გადანერგვისა რამდენჯერმე უსწრებდა მაშინდელ სამხრეთ კორეულ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამხრეთ კორეა ერთ-ერთი კონკურენტი ქვეყანაა იმის ფონზე, როდესაც მედიცინა ვითარდება და ხარცი ახლის კონკურენტებს ასაცილო იქნება ვთქვათ, რომ საქართველოს სამხრეთ კორეა. სამკუთხით ვისაუბროთ, იმიტომ ჩვენ ვთქვით და ვაღიარეთ, რომ საქართველო გამორჩეულია თმის კადრების. ისე როდესაც კონკურენციაზე ვლაპარაკობთ, ჩვენ უნდა გათვალოთ ბაზარი. ანუ რა მოთხოვნა არის და რამდენი კლინიკა, რომელსაც შეიძლება ეს მოთხოვნა დააკმაყოფილოს. კი ბატონო. აი, როდესაც თმის გადანერგვა გახდება ისეთივე ჩვეულებრივი მომსახურება, როგორც კბილის იმპლანტაცია, ხომ რამდენიმე კლინიკა კი არა, რამდენიმე ათეული ან ასეული კლინიკა ვერაუა მოთხოვნას. ამიტომ კონკურენცია თმის გადანერგვაში შეიძლება ითქვას, რომ არ არსებობს. ბაზარი არ არის გაჯერებული ჯერ. თუმცა უამრავი პაციენტი უცხოეთიდან გსტუმრობს, სწორედ. უცხოეთიდან რა თქმა უნდა სტუმრობს, მაგრამ გაცილებით მეტია, რომელსაც ჭირდებათ მის გადანერგვა, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო ისინი ამას არ იკეთებენ მაინც. უცხოეთიდან, ნუ პაციენტების 70% უცხოეთიდან არის ეს შემთხვევა. ორშაბათს 19 საათზე რადიო ფორტუნა განახლებული ფორმატით წარმოგიდგენთ გადაცემას წარმატების ფორმულა. გვანცა ლაღიძესთან ერთად მოისმინეთ ბიზნესმენების წარმატების ისტორია, ენდეთ ცნობილი მარკეტოლოგების და პიარის სპეციალისტების გამოცდილებას, მიიღეთ რეკომენდაცია ადამიანებისგან, რომლებიც თვითონ ქმნიან წარმატების ფორმულას. ყოველ ორშაბათს 19 საათზე განახლებული ფორმატით წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად. წარმატების